ძმამ მედლები დაალომბარდა. ხო, შენს მომას მისავარ მარცხი რამდენი ხანი არ ჩალ არ დაუჭი. დიდი მიდი, ახა ის სახანი. ეხა უეჭველი და აი უეჭველი და უეჭველი. არ გაჩერდი, თხოვ, თხოვ. ოდა გაროჩე, ხო ხტები? არტი მომიგო, სტარტი მომიგო, გაროჩე, მაგრამ მე დაბულზე შევკარი ხალ და რხვა არ ერთი გავაკეთე, გაროჩე რა. კინაღამ წამოვიგე საქში ხალი. ხო. ახლა ამ მედალსაც მივაკიდებ ხალ ჩემს. აი გაჩერდი რა რო არის. უთხეში? ერთი წამი? დაგირეკა მოიცა ცოტა ხანი. ერთი დასვი, ერთი, ერთი, ერთი მარცხი ჩამოვაგდე, ერთი მე გვაქვს ხო, ერთი დამ. იჯო მედლები საწავიდა აქ? მედლები საწავიდა აქ რო იყო? წეგან ორი მარცხი ამოვადგო და ერთი მარცხი და დასვი. მედლები საწავიდა აქ რო იყო? ნეტო სად არის ბიჭო? რალებ დაალომბარდე ხო ზმობას გამ. დაალომბარდე ხელი არ მიხედა. რა დაალომბარდე? ბიჭო ერთი წამი. ერთი წამი მომაქციეთ ყურადღება. მომამე მე დავხურე წინ გიდევს დახედე გათიშული რო. რა დახურე ბიჭო შენ ნორმალური ხარ ზმობა? მედლები სად არის? მედლები მაგარ პალასაზე ვარ ბიჭო. დაახსვა მახა მანი გაშტე მედლები სად არის მითხარი? ის ვარ მარჩვი ნახე ხა მარჩვი. მედლები საწავიდა ბიჭო მიპასუხე ბიჭო. მოდი ბიჭო. მედლები სად არის ბიჭო? მოდი ბიჭო მოდი მოდი მოდი. ოი დაცვა! დაცვა მოდი რა ერთი გვაწუხებს ეს რა რა დაცვა ვინ გაწუხებს ბიჭო ჩემთანა ვარ სახში რა დაცვა ბიჭო და კონცენტრაცია გააკეთე მედლები სად დადე ბიჭო გამაგებინე ჭკუიდან უამჭრი სეროზე გაზე მედლები სად დავდე რა ვიცი იქ იქნება სად იქნება აქ არის აბა სად იქნება მედლები მიდი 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 სად აქ არის ახლა ჭკუიდან უგადამიყვან გამაგებინე სად ჩადე კაროჩე მიხედე ერთ სამე მომა. მიდი, სად არის მედლები სა? არ წამოხსნა. პირველივე, პირველივე. არ სად არ ჩანს მომაძებნი? აქ იყო მედლები კედელზე. აქ იყო მედლები. ჩემი მოგებული, სოფლიო, ევროპა, საქართველო, რა, აზია, ყველაფერი მოგებული ხომა მანდიდო ყველაფერი. სად არის მითხარი? აღარ არის? აღარ არის. ვარასტრანია, ბიჭო, რაპოჩი აღარ არის. ვაა. სად ბიჭკარა მოიფიქრე, სად იყო? აგერ არ არის, ბიჭო. ეს მარტო თოკებია. თო და თოკები რა, მე თოკები შეიძლება თოკი მოგცეს რა, თოკი გადმოკიდეს. სად არ არსებობს ეგეთ შეჯიბრი, თოკი რომ მოგცეს. როგორ არ არსებობს საქართველოს? არ არსებობს ეგ. ე ბიჭო, საქართველოს და არ ქონდათ მედალი და გადმოკიდეს. დედას დაუძახე. ა დედას დაუგა. დაუძახე დედას, მიდი ერთი წუთი. სად არის კითხე? დედა! დედა! როგორ ეძახე? ბიჭო, დედა არის. კაზინოში ხო არ ახარ, ბიჭო? აუ ბიჭო. დედი! მიდი, რამანებეთ, მიდი. დედი! ხო, ირაკლი. ჩემი მედლები სად არის აქ რო იყო? იქ ნახე იმაში. იქ? ხო. არ არის აქ. მაშინ მანდ ნახე ქვემოთ დედა. აი რა. არც აქ არ არის დედა. ვაიმე, მაშინ ლომბარდში იქნება შვილი. რა ლომბარდში? ლომბარდში რა უნდა გამაგებინე? ვაიმე, თემურიკოს დაჭირდა და გამოიტანს მალე რა გჭირ შენ კიდე. ანუ ამ რატო არ უთხარი არაფერი გამაგებინე? ვაიმე, რას ამბობ შვილო, 9 ჯერ ვუთხარი. ნუ თამაშობ ამდეს, გამოსხივება აქვს მაგ ლეპტოპს და თვალებს გადკეს ხო, მაგრამ ეს მიშვილო. აი რა, მაიცა ხე. ანუ შენ ჩერდი ერთი. ანუ შენ და ალუბა. ა ბიჭო, არა. მომეცი ხელი ჩარა. აი გე ხელი მომეცი. მოიც რა. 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 ცემს ახლა. ცემს, ცემს რა. შო, აი, დასმარდი ყველაფერს აგიხსნი, გაჩერე. შენ ჩემი. ნუ იცი, არა ხარ ჩემპიონატზე, ეხა გაჩერე. ვახ, ბიჭო, რა გამიკეთა, მსოფლიო ევროპა ყველაფერი მოგებული. აი, გაჩერე. ვახ, ბიჭო, რა ჩავ შენ? აი, ბიჭო, აი, რა იყო, რა შენს რა მედლებზე და რკინაზე და იმაზე მელაპარაკები, ვერ გავიგე. რა არის, ბიჭო, რკინა, რა არის, რკინა გამაგე. რკინა არის, აბა რა არის? რკინა თუა წაგეყო შაინიკი. ო, აი, რა, ჯერ ერთი დედმამიშვილები ევროპა. მისმინე, ჩვენ ვარ დედმამიშვილები და ეგრე საუბარი არ შეიძლება. მერე, რატო? და რა, რატო? რა, ხან და ხან მედავალომბარდებს შენ თასებს და შენ დაალომბარდებს ჩემსას, რა პრობლემაა? შენ სადაგა, მედლები გამაგებინე და თასები სადაგა? აი, ეხა 3 კილო ოქროზე ნუ გამომეკიდები რა, შენ თავს ხედავ რა არის? 3 კილო ოქროს ალაპარაკო და ძმებს შორის არ არის. ლეპტოპი სადაა ჩემი? ლეპტოპის დაგილომბარდი. რატო? ბიჭო, იმიტომ რომ ინერვიულებდი. რატო? ინერვიულებდი, შენ თავს ვიცავ, ეხა ლეპტოპში რო ნახავდი ვიდეოებს, შენ გამარჯვებებს და იმას ინერვიულებდი, გაიგე და დაგილომბარდე. ჩემზე? მე რასაც ვაკეთებ? ჩემ ფიქრობ თან ბიჭო, გაიგე? რა ფიქრობ? ბიჭო, მომისმინე. ეგვთი მე რო წავიდა მთელი ქვეყნის საგანძური ჩააბარეს და უკან ჩამოიტანა კაცმა და შენ გამაგებინე, ჩემ ხუთსა ლოქროს ვერ მოუფრთხილდი? ეგვთი მე ზდროს არ იყოს ლოტები. გაიგე? არ იყოს. აუ გამო ბიჭო, რა გავაკეთო? ამე შენი დედამ. ამე. ეს ვინ არის ბიჭო გამაგებინე? ჩემი ბრატია მაგარი კაცია ძა. აქ რა უნდა მერე?
ბიჭო, მამამისის მანქანა გაიყიდა ლომბარდში რა, ლომბარდმა გაუყიდა და სახლში ვერ მიდის, თორე გაუხევენ სახეს და ორი კვირაა ჩემთანა. სახეს გაუხევენ? ო, აბა რა სიზამე. მე მგონი ეს დილით ناقოფია, სახლში რომ აკვირდები სახეზე და რაღაცას გვატყუებს. შიგა ეგრე რა, შეჩევა ეგრე რა. აა, დასვირა მე მადლობა. ჩემი ჩემპიონობა დამთავრდა, ჩემი მედლები აწესიოვე რაფერს. აი, ბიჭო, რაღჭის მოიგებ კიდე შე. ვერაფერს აღარ ვიზამ. ვერაფერს აღარ ვიზამ. მოიგებ გეუნები. ვერ მოვიგებ ძმაო. ბიჭო, შენ ხარ მგელი და მოიგებ. მე იგე ნადირი ხარ. შენ ხარ მგელი, რას თორ მოიგებ? იგი. უერია. შენ აბოლომდე ბიჭო. ერთე. ეგარი საღოლ, ესეც კიდე ერთი მედალი. ხოჭა. ალაზიეს. არის. ამაში, ამაში გამი ამის გამო გამიყიდეთ. გამიწი ერთი წუთი ამის გამო. მიდი, მიდი, მიდი. მარწყვები და რაღაცა. ორი მიდი გაუზარდ მარწყვებს ავარ დაждებს. ამის სულები ხარ ვისპირულაშდება. ამის გამო, ხო? მიდი, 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 მიდი. პალასაზე ხარ. მიდი, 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 მიდი. მიდი გაუზარდ, გაუზარდ. ოლი, ოლი შენი დედა ვარ. შენი დედა. ნებისმიერი შენი დედა.